მოსადი და თურმე პოლკოვნიკი სახნიევი ძალიან მდიდარი კაცი ყოფილა ძალიან თქვენი ბრწყინვალება მარტო მისი ხალიჩები რა დღეს კოლექციონერია კოლექციონერი დიახეს მისი სისუსტეა სახნიევმა თავისი კოლექციის შესავსებად დედისეული მამულებიც კი გაყიდა პერმის გუბერნიაში თავის შემოსავალს ხალიჩებს ახმარს და ერთავად უფულოდ არის ახლაც სუნემის წინაშე აღმოჩნდა საინტერესოა სუნემის წინაშე დიახ გრაფ ინდოეთის დალაშქვის შემდეგ ნადირ-შაჰმა მეფე ერეკლეს დიდი მოღოლის უნიკალური ხალიჩი აჩუქა დროთა ვითარებამ ეს ხალიჩა ცნობილი თბილისელი ნეგოციანტის ვინმე ჰაჯი სეიდის ფირმის საკუთრებად აქცია ჰაჯი სეიდიმ როგორღაც გაიგო რომ სეხნიევი ხალიჩების კოლექციონერია და გადაწყვიტა პოლკოვნიკისათვის ეჩვენებინა ხელოვნების ეს ბრწყინვალე ნიმუში და მოახერხა კიდეც მისი საყვარლის მადმუაზელ ჟანე დე ლამიეს მეშვეობით პოლკოვნიკმა წონასწორობა დაკარგა ხალიჩა 25000-ად იქნა შეფასებული სეხნიევს არ აღმოაჩნდა მთანხმის ერთი მესამედიც კი მოლაპარაკება გადაიდო თუმცა მეორე დღეს სეხნიევმა დიდი მოღოლის ხალიჩა მაინც შეიძინა მუშნი ნუ თუ ხონიათ რომ ნახურდალი ხალიჩის შესყიდვის ინკრიმინაცია რაიმეს დააკლებს ისე ძლიერ გას როგორიც სეხნიევია არ ამგონია და სხვათა შორის არც ამაქვს მიზნად დასახული სეხნიევს რაიმე დავაკლოგრაფ მაშრას მოიდა სამ ხალიჩის ამბავი უკვე მოიტანა გრაფ მივიღე მადმუაზელ ჟანეტ დე ლამიესაგან 25000 რუსული მონეტი პოლკოვნიკი სეხნიევი ეს შეუძლებელია შეფის მოადგილემ ჟანდარმერიის პოლკოვნიკმა სოცარია მეფის ნათლულმა მიიღო 25000 ვიღაც სასტრომ კრიტის ჩაშუში საგან დაუჯერებელია ამერთო ჩემო ამერთო ჩემო ეს სკანდალია ეს მისი უდიდებული ასობის საერთაშორისო კომპრომეტაცია მუშნი ვინ მოხდა ეს ხელწერილი თვით ჰაჯი საიდმა გადმომცა მადმუაზელ დე ლამიე ინფორმაციის ვენაში გადასაგზავნად მისი არხებით სარგებლობს თავი დაანებეთ ზღაპრებს თქვენი ინსპირირებულია ყველაფერი რაც სეხნიევის გარშემო ხდება ეგრეც რომ იყოს მე მაინც ისე უნდა ვილაპარაკო როგორც ვილაპარაკობ მაგრამ საინტერესო ის არის გრაფ რომ ყველაფერი სწორედ ისეა როგორც მე ვილაპარაკობ როგორ თქვენ პირადი კონტაქტი არ დაგიმყარებიათ დე ლამიესთან ბატონო ზარანდია მე მსურს ვიცოდე ყველაფერი თქვენ აბრწყინვალება თქვენ იცით სწორედ იმდენი რამდენიც მე ეს რა თქმა უნდა უკვე მომხდარ ამბავს ეხება ხოლო რა არის მოსალოდნელი შემიძლია მოგახსენოთ ბძანეთ და თუ შეიძლება გულახდილად სიამოვნებით გრაფ თქვენ სრული უფლება გაქვთ დაეჭვდეთ ჩემს გულახდილობაში მაგრამ არავით არის საფუძველი არ გაგაჩნიათ ეჭვი შეიტანოთ ჩემს ერთგულებაში მუშნი ხშირად ადამიანები ამჟღავნებენ ხოლმე ახალ და მოულოდნელ თვისებებს განაგრძეთ ლიკვიდირებული იქნება საჯაშუშო რეზიდენციები ავსტრიასა და თურქეთში მადმუაზელ დე ლამიე ჰაჯი საიდ ჩვენი ხალხი გახდება ვენასა და სტამბულში სამსახურიდან გადადგება პოლკოვნიკის სახნიევი და მისი გადადგომის ნამდვილი მიზეზი არავის ეცოდინება ჩვენ ორის გარდა თქვენ აღწინალებო სანამდე მოხვიდოდე ღმერთს ვეხვეწები მაჩვენე ჩემი დათანადგი რომ მოხვალ მავიწყდება ღმერთი და
شنس مت ورا پرس خدا او قرام بوالر سبترت منت ایسه اومدیس خمرتی ده مشینیه زالیان مشینیه داتا چاوک اگودونا سنباویم دانجاوس اتارا آغارا اسمیس قولا پر شنی نخوی سنباوس روم شنات قوی نبخولنه چیم دستان وگزانی سا قولیش ارگین دا رومو قارده گودوناس شویلس روم قارده سبولا سودا مگر ماجو به اسمیس تویس هاری چود از دار چو قارده تو شن بارا رومان کارنم گامات سیم بیرون دایی دنجرا خورا تباس چایی درس گلشی خورا تی گاتی چود با کدار کات زیوره سی خورا تی گاتی کداری آقای سرچی سمایی چه ماما اون دا باوشز وی غات خون دا او قاردس اون دا او قاردس هست اولم تباری قردس آدمیان دیده او قردس مامیس سفلاوی که تیلی سکمه او قردس نا فکری مکز بچونی یک هیز قردس سریه ده خلق سویسی سبونیا ایس کسی میا چندس مامات هستی جوبرس شیشین دست کار بودن از کن. بچونی، بچونی ات اخبا. همو اگر دیکش نیکورو. نیکاندرو کیلیا. داتا تو تاشخی از سقر لگارم جو بیا. شنی تنها گوری سالو دست توی تیکش. وینو خرما مگات قو. شمایی پنه شنی چه پر بیدا نخه توی تو. اما بیدیم. از چندی کوتیان دست کن. Ты что подглядываешь в мерзавец Петаги? Убирайся! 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 Помогите! Я тебе всегда 20 веду, я отродь, я княгиня! Прибей, я княжна Орлеяни! А вы обязаны защитить меня, как офицер и мужчина! Да ну, ваше отечество, вы должны впустить нас! Господин офицер, я в таком виде! Я буду жаловаться господину губернатору! Я беззащитная женщина, вы должны за меня заступиться! Ну, ваше отечество, в доме бандиты! Бандиты? Нет! Нет! Я погибну! Я погибну, господин офицер, спасите меня! Господин офицер, умоляю вас, защитите меня, господин офицер! Они могут войти через окно! Я знаю, они могут войти через окно! Господин офицер, защитите меня, я вас умоляю! Защитите меня! Я беззащитная женщина! Я беззащитная женщина, господин офицер! Я вас прошу, защитите меня! Я вас умоляю! Успокойтесь, спасите, все в безопасности! Я вас прошу! Извините, но я должен оставить вас! Нет! Нет! Я не могу. Thank you.
ورازي شفتاده رومشك شي نبودت كالباتم واسه مخير خبولات فرما يكتسودت اما قاتس ورغا قاتب سماس اما ستيز قاتب اس كالي وانتا تكوين استانا كالي اغرام ما باتي اندا مغزم نولي مغوني خارت ماينز نومي تغان تماس შვიდობით დადა. შვიდობა მოგცეთ ვარდ. زنده ایت بدن و زرندیه اید گست بغزه روگرد سکنه بود بدن و زرندیه روگر مختارم چمس میر چطره بولگد مبیره بیشم دک تکوینی بیزشویلی تو تشخیه خیل میورد که ابرکتا مکس اگه تختن دکاف شیره بیت ویچیم خلو دیسترم تو تشخیه از گد مبیره بده چون سمسخورشی گموغنه برشوزی لبلی رمارس ویسی خلما ورد که ابراگه با سرد کنس میر چطره بولی اگر صده بولی کد موبیره بیشده گیا پتونا پولگونیگو اگر صده بولی؟ میسی برتقینواله با گرافی گفت خیلی بدا تروم تکن سیمیتز پرسپیکتیو ار کندن چنی سپخلوی پتر بخشی داکت زرمده جمع مغاقسنه تیگیوی توی تکد موبیره بیس پروپسشی پولیس میستر من نیکان رو کلیه مزگی تخلط روم تو تشقیه ساخت کما در تنم شروم با بیس خلصه ویلی تکلیس میتی ارائی غورا تکو نر دایی جرد دایی شده گیتز کارگت مگلسنه بطرم مزرگ سکان مکمه دبا ارم چوه بیا همیتون گابت خیلبت ممکس قولا مسئله ایمی ستویس روم آخی زرست کنست سینا هم ده گامو زیه با سم سخور از گامو قنبی ستویس پیرد انترسه بشی اس گامو ای خطه با ساکوتار بیزاشویلیس پرویلو باش اما از دای ماته با برال ده با زمد گامی تنم دو بیس پیریس میمارت انتریگه بیس خلارت واشی تکوانور چیه تو تشخیص تنم شنوم لبیس خلصه لگل دایر خویا امی چم پروپسیولی او ویچو بیس دمکی سبق سوردت ایس را آریس هم تو چی مگخ سنبت کنه پس دنیا لبا آیم سکاگل دیس پیرویل گردیت زارمادگنس جاندارمری ایس پولکونیک سخنیویس میر چادنیل سخلن زیپو პოლიტიკურ სისხლის სამართლისა და ზნეობრივ დანაშაულებათა ნუსხას. ხოლო დანარჩენი 83 გვერდი მამტკიცებელი საბუთებია. ანუ საგანგია გაკიშდით. მე მომიცით განავზოთ თქვენ აბზანოლებ. აქ არის საბრალდებო დასკვნა, რომელიც იწყებით, რომ ზნეობრივ დანაშაულში ამხილებს პოლკონიკ სეხნიევს. გარყვნილებითა და სქესობრივი აღვირახსნილობით თანხლებული მრუშობა პეტერბურგში, მოსკოვში და ჩვენთან თბილისში, კალბატონ ჟანეტ დე ლამიესთან. აი ქალების ჩვენებები და ფოტომასალაც. დამაშჩადის დიდგვაროვანი ცოლშვილიანი კაცი. თქვენ ყველა სიკეთესთან ერთად პრიმიტიული ჭორიკანაც ყოფილხართ ზარანდია. შემდეგ ნაქურდალის საქონლის შეძენა. ბატონო პოლკოვნიკო, თქვენს მიერ შეძენილი დიდი მოღოლის ხალიჩა პეტერბურგს არ გაგზავნილა. იგი ჩვენს მიერ არის კონფისკებული და ნაქურდალი პატრონს დაუბრუნდა. ნაქურდალი მეს არ ვიცოდი. შემდეგ მოდის პროფესიული უვიცობა და მოვალეობისადმი გულგრილი დამოკიდებულება. აქ საბუთები მრავლად არის. როგორ კვალიფიკაციას მისცემს სამხედრო საველე ტრიბუნალი ამ დანაშაულებებს და რას დაარქმევს მათ, მე ამაზე თავშევიკარებ. რას? რა დანაშაულებებს? თქვენ ბატონო პოლკოვნიკო, დანაშაულებრივ კავშირში შეხვედით ავსტრო-უნგრეთის ჯაშუშთან, მადმუაზელ დელამიესთან. მიეცით მას სპადოვსკის მიერ გადმოგზავნილი პროკლამაცია ფოტოგრაფირებისათვის და ეს ბოროტ მოხმლება თქვენს ნომერში მოხდა. თქვენ ხელი შეუშალეთ ჩვენს აგენტებს და ეპატიმრებინათ ეს ჯაშუში მატარებელში ჩაჯდომის დროს.
თქვენ უზრუნველყავით მისი გაქცევა საზღვარგარეთ. და ყოველივე ამაში მიიღეთ 25000 რუსული მანეთი. აი თქვენი ხელმოწერა. აი ეს საქაღალდე მეორე ასლად მაქვს. ერთი ჩაგბარდება თქვენ. ხოლო მეორე შინაგან საქმეთა მინისტრს. თუ დაუყოვნებლივ არ გადადგები თანამდებობიდან. ეს რა ხდება თქვენ უბრწყინვალება ის? რომ თქვენ ქვეყანა და სახელმწიფო საძვარი გონიათ. თქვენ მხოლოდ მიგაქვთ და არაფერს იძლევით სანაცვლოდ. არაფერი გწამ საკუთარ სტომაქს მეტი. სახელმწიფოს კრწმენა ფანატიზმამდე აყვანილ რწმენას შეირდება. მოიქცევდით ჩემს ადგილზე ბატონო ზერანდია. მე თავს მოვიკლავდი. თქვენ ამას არ გააკეთებთ რა თქმა უნდა. ამიტომ უნდა დაწეროთ გადადგომის პატაკი. და თხოვნა, რომ გადმოგიყვანონ კავკასიაში, საპატიმრო ადგილების სამართველოს უფროსად. ნუ დაგავიწყდებათ, რომ თქვენ ნაქართველარი ხართ. ხოლო ქართველი კაცი ბოლოს და ბოლოს თავის მიწას უბრუნდება. უმეტეს შემთხვევაში, რა თქმა უნდა. ღმერთო ჩემო. ღმერთო ჩემო. ნანა, შვილო. გამოცულ ხარ და შეبيرებულ ხარ ვიდრე მოელოდი. შენი ყარი მუშნი კარგად. არაფერი მიჭირს მე. აი ჩემს მოსწრებას ნანა შვილებო. კაია. კაია ხლა კაი. გაიგონებენ მეზობლები და გადმოგაგითხავენ. უბედურობა ხომ არ დაათხდათ რა. ვაი, ჩემ შვილო. ვაი. ღმერთო შეგვეცი. ამინ. ამინ. ხედავ. პაემანზე მოსვლის ნაცათხებს გადაუხვიადათ. დანიშნულ დროზე მოხვედის წავედ. ჯერ არ დაგიმსახურებია ჩემთან შეურაცხყოფა შენ? არ მესმის? რა დროსაც დამიბარე მოვედი იმ დროს. სმის და პატიოსანი კაცის სიტყვა იყო ეს და ჩემგან დროზე მოუსლობა შენ ძმობაში და რაინდობაში ეჯი შეტანა იქნებოდა. ვერ გაკადრებდი ამას. ჩემი სახელით რომ ასარგებლა ვინმეს და ხაფანგი მოეწყო აქ, რა შვებოდი მე? ბაბამ გადმომცა შენი დანაბარები მე. ჩემი პირობა და დასტურიც მან მოგიტანა.
უცხო არ ჩარეულა ჩვენ სიტყვაში, ვის უნდა მოეწყო ხაფანგი ნატავე? შემთხვევას. შემთხვევას? შემთხვევისათვის ყოველთვის მზად უნდა ვიყოვე. ياراغي سادري شندت عمي سمتي ارمك ستار تاو مالا كانار چه ياراغي تراتو منا كاموك تخده بودي راسي فكرة تشير او بشي روم گيدرس من قد زراوي فكرو دارو ورشاگي تولو اك اسي اونده چامي تولو روم داشا اولي ورسا جو روزدا شما زو خبدا بطلاتو ياراغو را ياراغي اكس مند اگاني ამოიღე ერთი მაჩვენები ნახომიდან. შვილობა შემოქვარვია ზამიან. სიბერემიც ისეგ და პატარა ნაადრევი ხომ არ არის შემის? რა ხდება აქ? თქვას მაგან. ისე დაგჯაბნა სიკვდილის შიშმა, რომ თავის მოკვლაც შეგიძლია დათაშვილო. რას? რას გულისმოდი? თქვი შენ უკვე შემთხვევას. ასე სიკვდილი, მარტო შენი სიკვდილი არ იქნებოდა დათა. უშ იმაც იცოდეს ეს. სირცხვილით ამოწყვეტას ნიშნავს ოჯახის ასე ეგ. მე რა ვიკადრო ის რაშის თქვენ დედა და დათას ეს შეხვარვიათ. მაშინ ჩემის თანაშვილისა და ძმის ყოლას და მერე კიდევ სიცოცხლეს იქნე მართლაც თავის მოკვლას ჯობდეს ღმერთმანი. სულ სხვა ლაპარაკი, ეგ ლაპარაკი. თქვენით არ იწყება და თქვენით არ თავდება. ჩვენი მოდგმა და ოჯახი გახსოვდეთ ეგ. ორივე ვიცით დედა ეგ. არც ერთს არ გვიკადრებია სასირცხო საქმე და ავისახელი ოჯახისათვის. აღარ მინდა მაგაზე ლაპარაკი. მე მაქვს სათქმელი. კიდევ თუ დაგიბარა მუშტი მსადმე და მიზნობაში ეჭვი შეგებარა, იარაღით მიდი იქ. თუ მოხდა მოხდლობა, იარაღი გეკრება თან. დააღწიე ხაფანგს თავი. შენი ხელობა ეგ. წადი გადასაგარგავში. და თუ დარწმუნდი, რომ უშნის ხელით მოხდა ის მუხტლობა, ქენი საქნედი, მაგრამ ისე, რომ მიზეზი არავინ გაიგოს. წესიერ ოჯახში ერთი თუ გამოდგა ბოროტი და უხსენებელი, ამ ოჯახის მეორე კაცს უფლება არ აქვს ერთის ბოროტება მთელი ოჯახისა და მოდგმის სალანძღავად აქციოს. ოჯახის სახელი სუფთა უნდა დარჩეს ხალხისა და მამალის თვალში. გასწავლდით მე თქვენ. შენ სამშობლოში შენი ოჯახის დესპანი უნდა იყო და სამშობლოს გარეთ შენი ერის დესპანი, რადგან შენი საქციელი შინ შენი ოჯახის სახეა, გარეთ შენი ერის. სწორა ცხოვრება თუ გინდათ, ეს არის. თქვენ ბრძანეთ, ბაბა. ძმასთან შეხვედრაზე საჭურულით მისვლა ძმის შეურაცხყოფა ხომ იქნებოდა? იქნებოდა. ერთ უცნაცელე. შემთხვევა რომ თქვა მუშინი ვის იქნებოდა თუ სხვა რამ ხომ შეიძლება მოხდეს? ყველაფერი ხდება. მოხდე ისეთ ვითარებაში, რომ უნდა მეცენ და გამიკოჭონ ხელები. ხალხი უეჭველათ იმას სიტყვის, ძმამ ძმა გაისტუმრა კატორღაში თუ სახჭობელაზეო და ასეთ ამბავში რა ურჩევნი ადამიანობას? ადამიანობას? ადამიანობას ის ურჩევნია, რომ გაგიკოჭონ ხელები და სანამ სახჭობელაზე გაგიყვანენ, იძახო ქვეყანაზე და არწმუნო ყველა, ძმა არაფერ შვაშია. ჩემი ძმის მწყრების ხელით მოხდა ესო. კაი ბაბა, მაგრამ ჩემი ადგილი, ჩემი გონებისა და გულის ადგილი, სანამდე ჩამომახჩობდნენ, იქამდე მაინც თუ ასადვენ. მას ერთი გზა და სავალი გარგულა მაღალმა ღმერთმა.
წამება შენი ადგილი, მაგრამ ცხოვრების მიზანი გაქვს ისეთი, რომ ღირს წამებად. მაგსაც ცილში, მხოლოდ შენს თავზე, შენი გონებისა და გულის ადგილზე გაქვს ნაფიქრი. შედეგზე ჩაიქნებია ხელი. თავის სიკვდილზე პატრონიც რომ აღარ იყოს კაცი. რა ეს? ამდენი ხნის უნახავ ძმებს. უკეთესი სალაპარაკო რომ აღარ გაქვთ. ვერ ჩამიდვია ერთმანეთის სიყვარული გულში თქვენთვის. პირიქითა დედაეკ. ისეთ გზებზე გაგვიყვანა განგებამ, სხვა ძმები ალბათ ჩვენს ადგილზე მტრად გადაეკიდებოდნენ ერთმანეთს. საქმეზე ვილაპარაკოთ ახლა. ამაღამე უნდა წავიდეთ. ასე ეჯობებს. მითხარი დათა, რა გაქვს განზრახული მომავალში? რას აპირებ? მონასტერში მიდის, ბერად აპირებს აღკვეცას. ეფენია წინამძღვარი შეხვდა, მე მოგატყო სადმე რუსეთში. ის უნდა თქვა ჯერ მუშნი შენ რა გინდა და მაშინ იყოს ჩემი პასუხი თუ უპასუხობა. პეტერბურგში გადავყვარ მინისტრს დათა. დიდ თანამდებობას გვირდება ალბათ. ძალიან დიდს. იმ ხელა თანამდებობა მინისტრი არ ვიქნები მართალია, მაგრამ მნიშვნელობითა და გავლენით სახელმწიფოში ერთ-ერთი უპირველეს თაგანი. ბერდება ეს ხალხი თამარ. თავის გზა აქვს ყველას. არაფერი სადიდებელი არ არის ეს ამბავი. უფრო კარგად არ შევძლებ ჩემი მშობლების შვილობას. რასელია მსვლელებიდან მას? აი ნულო რჩევის ჩინს. ჩინი თანამდებობას ახლავს. ბევრ ამას ველი. უპირველეს ყოვლისა იმას, რომ მეტი სარგებლობის მოტანა შევძლებ ჩემი ქვეყნისა და ხალხისათვის. ამ თანამდებობის სიმაღლიდან უფრო მეტი მოხერხდება. მაგ განზრახვითა და დაპირებებით ბევრმა მიაღწია მაღალ თანამდებობას, მაგრამ იქ რომ მივიდა, მერე ვეღარ შეძლო სურვილისა და დაპირებების შესრულება. მეფის სამსახური მისთვის სასარგებლო და შენი ერისათვის საზარალო რაც არის, იმას გააკეთებინდეს მარტო. ეგ კაცი არ ვარ მე ბაბა. ტახტს იმიტომ ემსახურებ, რომ არსებულზე უკეთეს აწმყოსა და მომავალს შემი სამშობლოსათვის ჯერჯერობით ვერ ხედავ. ერთ ძველი მეკიდებ ჩემი მომავალი სამსახურისაგან. კაი ძნელი და რთული საქმეების გაკეთება შევძელი უკვე. ადამიანი ვარ, მეტი მწყურია. და მსურს ვიცოდე, რაზე გადის ჩემი შესაძლებლობების ზღვარი. გასაკეთებელი მჭირდება. სწორად გადაგიწყვეტია მუშნი, მაგრამ რაღაც გიშლის ხელს მგონია და თქვია ეს ბარები. უბრალო ამბავია. ერთი ძმა ამდენ ხანს საბრაგობდეს და მეორეს მეფის კარზე უზარმაზარი თანამდებობა ეკავოს, არ გამოასე. მერე? საყოდური ბევრი მოუსმენია დათას, მაგრამ გამოსავალი არ დაუსახელები არავის არც ერთი. ეფემია წინამძღვრის მეც ბერად შედექია. მე მაქვს გამოსავალი. შინაგან საქმეთა მინისტრთან პირადად შეთანხმებული. უნდა ჩაჯდეს დათა. ჩვენ მას 5 წლით პატიმრობას მიუშვით. საშელ საქართველოში მოიხდის. რომელსაც ასე იქნება და რას ხვანაერად, ამის პასუხისგებლობას ოჯახის ძმისა და საკუთარი სინდისის წინაშე მევიღებ ჩემს თავს. კი, მაგრამ მოითმინე ბაბა. ამაზე ნუღარ ვილაპარაკებთ. ექვსი თვე შეუძლია იფიქროს დათამ. თუ დაუჯდება ჯგუაში აგერვარ მე, თუ არა და ისე ვისავართ ერთმანეთსაც, რაც აქამდე ვიყავით. ასე იყოს. გათავებულია ლაპარაკი. ვიფიქრებ მაგაზე მე.
ჩვენ საკეთებელსაც და ჩემ საკეთებელსაც. ჩვენი ძმობის სიწმინდე ჯობია მაშინ. მართალია. Kwa is sanebilecek tuy birkaç sayısı. Sofelşi ölçem olsunlar. Hem de o. Ya adam. Tavalarını uğrabiz. Mamulevi. Deyse kutreto. Deyse kutreto. La mamulevi ya. Kaykotro. Kutulu gizel. Namasemsi. Gagi demrasi. Ama. Kupinci kan. Birine deyse kutreto. Deyse kutreto. Ha.
ჯერ მუშემაქრა თავისი. რატომ ჯერ მუშემა შეკაც? რატომ? ასე კარგი არაფერი გააჩნია. თამაცაც ვერ ვერა თურიცი. მიწები ხეულ დაპარა. მარა რუბია თო და სიბე თავისი და აი სიკრავა და ვიდაიკა. ესენი მოხდენ რევოლუციას? მეტი არა ჩემდე. ვითხრა ბატონ, რამდენს მაძლევენ? სულუკიძის მიწევიდან და თუ და მიჯდა ჯუაში მივალ ბატონო და მივცემ ჩემს სულუკიძის ახლას. ლეხი გასწრებენ. რევანდელი კვერცხი ჩემია, ხვალიდან ხატვის. აბა, ის საკუთარი კვერცხი რომ აქვს? ნიტომ არ ვარ რევოლუციის აქვს. ხალხს თავისუფლება უნდა. სიტყვის თავისუფლება. ჯო, რა გაქვს ათველი ნედავიდა? თუ გაქვს თქვი, ეგაცო, თქვი, რა გაჩუმე? ღარიბების საგონა შედგებოდეს თავრობა, მუშურგლეხური უნდა იყოს. მერე ის ღარიბი ზრუნებს ვაღარიბებისთვის, ხო? იზრუნებს, აბა იზრუნებს. შეგაიდას. გიგრებიც არიან, აქვთ კიდევაც, თავზე გადაზდით ყველაფერი, მაგრამ მაინც არ ზრუნავენ და. ის შენი ღარიბი თავრობის კაცი, თუ იშოვა რამე, გააქანებს და სახლში წეიღებს, სახლში. აბა? კაცო, ასეა თუ ისეა, საშინელი აღსასრული ჯობს გაუთავებელ საშინელებას. ცარიზმი უნდა დაემხოს. მამაგის ხონდება თავისი და ემხობა თავისი. გეიძინებს ამაღამ და აღარ გეიღვიძებს სხვა. კი, აბა, აღარ გეიღვიძებს. გაიგეთ რა ხდება თბილისში? გამოხდა. გამოსვლებია თავის ძინაო? დიდი გამოსვლები. სტალდათებამ და კაზაკებამ მისულა სახლე. ამბობენ, დიდი ზალი დაუხოციათ და მეორის დაუტუსაღებიათ. მაგ ბოლშევიკების ამბავია სულ. რა ამბავ? ისინი აქტიურად უაზრო გაუმართლებელი სისხლის ზღვის აღერ მოუწოდებენ ხალხს. დღეს დაღვილი სისხლი ხვალინდელ ბრძოლებში გამარჯვების საწინდარი. ხო. სამართლიანი საქმისათვის, ხალხის კეთილდღეობისათვის დაღვილი სისხლი უკმეთ არასოდეს ჩაიგდო. როგორ გეკადრებ? აგერ ჩამოყალიბდება სახელმწიფო სათათბირო და მოქცემენ თავისუფლებას ყველას. ვიღაცის მიცემული თავისუფლების იმედი ნუ ექნება, ნუ რა ვის? ასე არ არის. ადამიანმა თვითონ უნდა მიცეს თავის თავს თავისუფლება. მოიწმინეთ, მოიწმინეთ ახალგაზრდა. ბადროე ჩამოსვლა. მოგძანით ხალბადონ. ახლა თქვენ გააგნებთ თუ მეწამოყოთ. ქალაქში მინდა გავალავ ნახო ერთი რა ხდება. თუ გეჩქარება წადი შენ გავაგნებ თვითონ. არა, არსად არ მეჩქარება. ისევ ხედავ საქმეს რომ ჭირდებით ერთმანეთს. ხომ ასე? რა დაგავლეს? რა უნდა ჩემთან მაინც? არეული დრო რამე შარში არ გაიხდოს. თუ რამე გაგიჭირდათ უნდა დაგიხსნათ. დამეტანი შეწუხებულან ჩემ ბედიღული. ჩემს უფროსებს ჭირდებათ იურიდიული ფაქტი რომ თქვენ ნებაყოფლობით გამოცხადდეთ ჟანდარმერიაში. კაი ბატონო. ვიყოთ ერთად. ვიღმოდან. ასე აგებებს. გამარჯობა შენ. დავით. გადასწრდა. კი გადავწყვეტ. სწორად გიფიქრია. მერვე კამერაში. დედე მადლობა. ეგრეა. აბიქი
ჩვენ Дароста, орикаци. Махо мовида. Даузахот? Ай сагац. Арубас титонисис. Чен даузахот да мере титонисодес. Махожан, пласти. Акет мобзади. Чен чавицеви да дацები рага. Манг мовиди ара. Нипкен қомарши чавжди ара. თქვენი ლაყაფით ყური გამოვიჭედო არა? ზეთოლი ნახე კოჭი გააგორე. მე თვითონ ვიცი სასა დავწვები. ხომ გითხარი არ მომეთქე. ხომ გითხარი. არ უყვარს რა? აბა რა ვიცი უნდა თუ ნახო ჯერ. წადი, წადი, წადი საქმე ნახევა, ე? ერთიან ბიძას უთხარი ჩამოვიდეს. რომელ ბიძას მახოჯან? ვერაბიანს რა? მოვზად? დიდი ბოდიში ბიძა ჩემო. ჩამოდი. მახო მოსულა. სვალა გინახე. ჩამოდი. რა ბრძენ ბატონო ვინ მოსულა? მახო მოსულა, მახო. ადგილი დაცალე. მახო? აა მახო. დამეტანი კაი. მარა რომ არ ვიცნობ მახოს მე და ეს ადგილიც რომ ჭირდება რა ვქნათ ახლა მეტარე. ვიზა ჩემო, ჩამო თორემ ამოვედი. ამოვედი და აგარი. მოვბრძანით ბატონო, სტუმარებთვისა. შენ ბიჭო ერთ ექსაკვაიაჟი მომაც ხო? კოლმაჩი და ამავე ვაიღოშ ეგეთები არ იყოს ხო იცი? ეგ სათამაშო გადაგიდა ჩამოდი. წაიყვანეთ ეგ თქვენი მახოვი ჯებო. დაწადით აქედან. მაშავიძლები არა? ეხლა ერთა თამულა და შეგჭამთ ხო იცი? აბა ბიჭებო მიდით. ეი! იდი! იდი მოკარი! Староста, садили.
მარტო კაცი ჩამოშია ზბრალიაო ამ გასალის პატარაობისას მარტო რომ ხარ მიდი ვინმესთან იყავი მათთან ერთად და აღარ გიბაგუნებენ წამოგუ თქვენი მიზანი ის თუ არ ადამიანი იმაზე უკეთესი შეიქმნას ახლა რომ არის მაშინ კაიხნის მასული ვარ თქვენთან ეგ არ გმარ მე უპარტიო კაცი ვარ მაგრამ აინც მივედი საათ ბოლშევიკებთან პატმოწურებასთან ერე ისინი პატიოსანი ხალხია და ჩემი ადგილი ციქაა სადაც სამართლიანობა ასე კაცი საქმე უნდა მივიდეს სადმე და წავიდეს ყოველთვის არ მედის კაცი რჩება ხანდახან ვინმესთან რჩება შენც ასე მოგიწევს შემოდათა ბოლოს და ბოლოს მიადგები რომელიმე ნაპირს ცხოვრება გაიზოლებს მასე იქნება ალბათ გახსოვ დიდი ჩხუბი იყო აქ არა ის ესმოდა ვინ ვისენ რისთვის ურტყამდა სამკვიდროდ რამდენი ძალა დაიხარჯა უქმად რა ძალა მერე ცისკული როგორ დავატრიალებიო წყალს ის ვიცი მაგრამ ასე უაზროდ გაფხანგული ძალა ხალხის სასარგებლოდ როგორ უნდა მოტრიალდეს ის მინდა ვიცოდე თქვენ რომ გიყურებთ თქვენი საფიქრალიც ისაა როგორ ეშველოს ამ საქმეს და ჩემი ნაპირიც ეგ იყოს იქნებ ალე ხომ არ გინაჭოლა დამისვენეს ა დაგაშენ ახერთ მომიზღენდათ შენ ცხოვრების შესახებ ბევრი რამ სვენია და ერთი რა მინდა გითხო სანამდე გინდა ირბინო და გდიონას ორჩი სირბილს მე ორჩი ციხიდან გასვლის მერე რა უნდა აკეთოს შენის თანაკაცმა რა ვიცი ვიული ქვეყანაზე და ცუდი კაცების განაფუჭარიდან ცოტას მაინც გადავაკეთებს იგეთ
გაკეთეთ? იმარა. ცუდი კაცი რომ შენი მტერია და შენი ხალხის მტერიც არის. ამაზე თუ გიფიქრიოდეს? ის ცუდი კაცები მთელი ქვეყანაა თითქმის. რატ თუ ჩათვალე აქეთ შენ დარჩები? იქით ყველა ისინი ერთად და დაგჯაბნიან უეჭველად. ახლა თვითონ სუდკაცს რომ ებრძოლო, აცაჯობე თუ გინდა, სულ ერთი ეს ქვეყანა კრუხივით ჩაქვს სუდკაცებს და ათივეს მაგიერ მოიწებნება სხვა სუდკაცები უწყოთ. მესამეა კიდევ. როგორიც გინდა იყოს საქმე, სიყვარულით თუ არ მეუდექი, ვერ მოერევე. კაცი ცუდი იყოს თუ გინდა, რატ თუ ჩათვალე შეგძულდება და მისი მოტანილი ზიანის კარგ საქმედ გადაკეთებაში სიძულვილი ვერ გამოგადგება ამხანაგად. საოცარი კაცი ხარ დათან. მაგრამ ცდები მე მგონი. რაში ვცდები მე? ტრადონა ჩათვალო, შენი ერისა და შენი მიზნის წინააღმდეგ მოქმედი ცუდი კაცები და ბრძოლა გამოუცხადო მათ. მაშინ მარტო კი არ დარჩები. ის ხალხი, ის ერი შემოგემხრობა და შენი გამარჯვებაც ასე გამოამხოლოთ. გესმის? კი, მესმის. გოგიტულაძე მოიპანეს და გიწვი. როგორა საქმე? მოწმეები მოიყვანეს, პირზე დამაყენეს. ვინ? ორნი არიან. ორიან დაადასტურა, რომ სტამბაზე თავდასხმის დროს პოლიციელები დახოცეთ ჩვენ. მე და კიდე ერთმა უცნობმა სტუდენტმა. იმათი აღწერით. ამან. მე რა თქმა უნდა ყველაფერზე უარი ვთქვი, მაგრამ ჩემი გარეგნობის კაცი. მზეთ ნახავი ყვავ ხარ. ცნობილი ამბავი. შენ ხუმრობდა. სახჭობელამდე ერთი ნაბი ჯიღა დარჩა. თუ დაუმტკიცდა ჩამოახრჩობა. რაღაცა უნდა მოიფიქროთ. რას მოიფიქრე? ეგრე არ გამოვა. მე შემომაკვდა და პასუხით მე უნდა ვაგო. და რაღაც ახრჩობელა მაშინ მეორე პოლიციელსაც მიავიღებ ჩემ თავზე. წყნარად შენ. წყნარად. სანამ გვიან არ არის, რაღაც უნდა მოვიფიქროთ. რა ვქნათ? რა უნდა ვქნათ და სხვა გზა არ არის. გაქცევა უნდა მოვაწყოთ. და არა მარტო გოგის და სტუდენტისა, პადალოისაც და ყველა იმათიც, ვინც დასახლეთ და საკანში სხედან. ამისათვის ციხის აღება საჭირო. ეგრია. მე და დათა ამ ციხეში რამდენიმე წელიწადია ვსხედვართ და ზოგი რამ ვიცით. მე მგონი შეუძლებელი არაფერია. ეს იქნება არა მარტო გაქცევა, არამედ ციხის ამბოხებაც. თუ ჩვენ შევძელით აჯანყების მოწყობა და ციხის აღება, ჩვენ მაგალითს მიბაცავენ სხვა საპატიმროებიც. ეს კი იმას ნიშნავს, რომ რევოლუცია გრძელდება მიუხედავად არსებული რეაქციისა და ტერორისა. ეს კი არც თუ ისე ცოტა, მეგობრებო,
ესერთი მარტო ამ ციხეში 4000-ზე მეტი პატიმარია ამათგან აჯანყებაში აქტიურ მონაწილეობას ნახევარზე მეტი მიიღებს და თუ სხვა ციხეებშიც იგივე მოხდება ეს ნიშნავს რომ ათეული ათასობით ადამიანი იქნება მომზადებული მომავალი ბრძოლებისათვის ეს კი მათთვის დიდი სკოლა იქნება ეს მეორე და მესამე ჩვენ ვალდებული ვართ გადავარჩინოთ რევოლუციონერების სიკვდილს საქმე საშიში და სათუოა მაგრამ როგორც იტყვიან ჩიტი ბრტყნად ღირსო არის მეოთხე მოსაზრებაც ჩემბიც საცა 10 წელი შეუსრულდება და მე კი სულ ორჯერ მყავს ნანახი დღედამოსწრება ციხეში ვარ აუცილებლად უნდა მომინახულო და მე სიკვდილით შეიძლება სუფთა ხაერს ხის ცირას სართულის აღება მოხერხდება საკნების გასაღები ზედამხედველს აქვს მაგრამ სართულიდან კიდეებზე და შემდეგ ეზოში გასასვლელი კარების გასაღები კომენდანტის ხელშია კომენდანტის შემოვლას ძილი ზარის შემდეგ იწყებს გასაღებები თანა აქვს ხოლმე და ჩვენ სწორედ ამით უნდა ვისარგებლოთ ეგ ყველაფერი გაანგარიშებულია ორნი ვფიქროვდით ჩქარა გამოდით აერი ჩქარა მიდი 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 ფეხას ნუ მიატრე ჩქარა Дарта, а ты как в туалете? სამე საგუშაგო ვარ საღამოს ტუალეტი განრიგი დამთავრებულია შემთხვევები არ არის მესვის Thank you.
აბარი ჩემო გასაღები. და შეთანხმე. როგორ მივედავ? გახადე თან სასმელი. არმენ, გადაიჭრი. ეს გასაღები ამ გარისა. ეს მთავარი შემოსასვლელის. ეს ალაყაფის. მე ვრჩები. აჯანყებას უნდა უხელმძღვანელო. თქვენგან გარგულებაშია 10 წუთი. 10 წუთის შემდეგ ვიწყებთ სართულების აღებას. გავაღებთ საკნებს და მოვაწყობთ ბარიკადებს. აბა, გისურვებთ წარმატებას. დახვამდის. მეც მოვდივარ. როგორ თუ მიდიხარ? დიახ, დიახ, მივდივარ. ჩემთვისაც დროა წი. თორემ შემოგაბედით აქ. შეკაი კაცო, სულ რაღაც 8 თვე დაგრჩენია. მოიხდი და თავისუფალი ხარ ჩიდივით. მე ყოველთვის თავისუფალი ვიყავი და ახლაც თავისუფალი ვარ. გარეთ მეცარგებლობას მოგიტან თქვენს და ხალხსაც. შენიც. აბა ნახონის. აი, სუფთა ერთ. ნახეთ.